ზოგჯერ რთულია არჩევანის გაკეთება, მაშინ როდესაც საკითხი მოდურად ჩაცმას და კომფორტულად ყოფნას ეხება, განსაკუთრებით მაშინ, თუ ეს ორი ერთდროულად არ გამოდის. როდესაც დღის უმეტეს ნაწილს უნივერსიტეტში ატარებ და აქტიურია ცხოვრების სტილი, შეიძლება თავი კომფორტულად ნებისმიერი სიმაღლის ქუსლზე იგრძნო, თუ ეს ქუსლი კარგად გამოკვეთს შენს ხასიათს. ქუთაისში სტუდენტების ნაწილს ერთმანეთის ჩაცმულობა მოსწონს და თვლიან, რომ ქუთაისელი სტუდენტების ჩაცმის სტილი ძალიან ჰგავს უცხოელი სტუდენტების ჩაცმის სტილს. არაჩვეულებრივად აცვიათ, მაღალი დონის გემოვნებით გამოირჩევიან. საზღვარგარეთაც აი ანალოგიურია აქაც. თუმცა ნაწილი ამ აზრს ეწინააღმდეგება და თვლის, რომ სტუდენტების უმეტესობას სტერეოტიპული დამოკიდებულება აქვს და ხშირად ხალხის აზრის გათვალისწინებით აცვიათ. საზღვარგარეთ უფრო ანიჭებენ უპირატესობას ყოველდღიურ სტილს, ანიჭებენ უპირატესობას იმ სტილს, რომელშიც უკეთესად იქნებიან და კომფორტულად იქნებიან და ჩვენთან უფრო ვიცმევთ იმის შესაბამისად, რა სიტყვის ხალხი და ვის რამდენ ადამიანს უფრო მოვეწონებით. მათთვის, ვინც ახლა გახდა სტუდენტი, უკვე აქვთ მოლოდინი, რამდენად მრავალფეროვანი იქნება სტუდენტების ჩაცმის სტილი. ზოგს კი უჭირს ქუთაისში გემოვნებიანი ტანსაცმლის პოვნა. ჩემი მოლოდინი აბსოლუტურად გამართლდა, რა თქმა უნდა, იყვნენ საბანკეტო კაბები და ფერსაცმელები. ქუთაისში ჭირს გემოვნებიანი ტანსაცმლის ყიდვა, არა ბრენდი მაღაზიები. ნუ კიდე იაფი და ხარისხიანი. ადამიანი საკუთარი ხასიათის შესაბამისად ქმნის გარდერობს, გამორჩეული დეტალებით, სხვადასხვა ფერის სამოსით. ის თავად ქმნის საკუთარი ჩაცმის სტილს.